დახმარება გუნდარა. ჭიდრა საძლე დახმარება საწყლებს კი არა. რა ღირს ახლა ფქვილი? 50 ლარი. რო ვერა ვყიდრო და ნე მაგითი ჩამოდიარ სოფელი ნაიპური. უნდა განახო მანდი და თინდება. აი ნები თმოდა თუ ჩივრები არ დავეხოთნე. აი ეს ციტოთხლია? რომელი სოფლიდან ხარ? გნალი. გნალიდან ხარ. არაფერ დახმარება რა ჩემს სოფელს. აკუ იცეთებს არის შნუ აკუ და მიდიან და აკეთებენ ყველა. მას თქვენ ცითხა თქვენ ფრინველი ყავთ. პარაფელი არ არის ხო ხარ ნამყოფი ჩემსა? უი მე იქ თუ იყო ეს. მარა ესაც იყო და სხვებიც იყვნენ, მაგრამ არაფერი ჩვენთვის შველა არ არის. თუ დაინგრია. რა გინდა სახლი, გინდა კარი, გინდა ქალო? არა, არ მინდა. ლასი ახვედი ქროდიოდი. აუ, ავდიოდი.